talking, there was taking my luggage and good money. Good morning to everybody. Happy to see you quite a long time. In 2009, we will go to the listening room. Ძალიან შინაარსიანით საინტერესო შეხვედრა ჰქონდა. ეს იყო პირველი შეხვედრა აღმოსავლეთ პარტნიორების ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელთან. ჩვენ ვისაუბრეთ ყველა ძირითად მიმართულებაზე, რომელიც აქტუალური არის აღმოსავლეთ პარტნიორი ქვეყნების დღესდღეობით ევროკავშირთან მიმართებაში. Რა თქმა უნდა, უნებრივია განსხვავებული ინტეგრაციული პროცესები მიმდინარეობს. Არიან ქვეყნები აღმოსავლეთ პარტნიორების ფარგლებში, ვისაც უფრო ინტენსიური და უფრო მჭიდრო ურთიერთობა აქვს ევროკავშირთან. Ამაზე ჰქონდა საუბარი, რომ დიფერენცირებული მიდგომა მეტი მეტისთვის პრინციპის გამოყენებით არის მნიშვნელოვანი. Აქედან გამომდინარე, ქვეყნები, რომლებიც უფრო მეტად ამჟღავნებენ სწრაფვას ევროკავშირისკენ, ვისაც აქვს ასოცირების შეთანხმება, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობა, ასევე თავისუფალი გადაადგილება, ვიზა ლიბერალიზაცია, ბუნებრივია ევროკავშირისგან ითხოვენ კიდე უფრო მეტ ჩართულობას და მე ვისაუბრე იმ პრიორიტეტებზე, რომელიც აქტუალურია საქართველოსთვის. Რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ აღნიშნე ევროპული პერსპექტივის მნიშვნელობა საქართველოსთვის, რომ აუცილებელია ჩვენი საბოლოო მიზნის მიღწევისკენ, რაც არის წევრობა, ევროკავშირის მხრიდან ძალიან მძლავრი სიგნალების მიღება, რომ ეს არის ორმხრივი პროცესი და რომ აუცილებელია არის, რომ ის ამბიციური გეგმა, რომელიც საქართველოს აქვს იგივე ევროკავშირის გზამკვლევის მიმართულები და ასოცირების დღესასრიგი შესრულების კუთხით, კიდე უფრო იყოს წახალისებული და მხარდაჭერილი ევროკავშირის მხრიდან. ბუნებრივია ვისაუბრი ასევე იმ გამოწვევებზე, რომელიც უსაფრთხოების კუთხით არსებობს, რადგანაც ევროკავშირი არის ერთ-ერთი მთავარი აქტორი, რომელიც ჩართულია კონფლიქტის მოწესრიგებაში. ჟენევის მოლაპარაკების ფორმატში ევროკავშირის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც თანათავმჯდომარის. ვისაუბრე ბოლო პერიოდში უკანონო ბორდერიზაციასთან და ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის უკანონო დაკავებასთან დაკავშირებით. ამის შესახებ მე მუდმივ კონტაქტზე ვიყავი ბატონი ბორელის წინამორბედთან, ქალბატონ ფედერიკა მოგერინისთან. თვითონ ბორელიც არის ინფორმირებული ამის შესახებ, რომ მაქსიმალურად ყველა მექანიზმი იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს გათავისუფლებული. ასევე ჩვენ მივაწოდეთ ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს დეკლარაცია, რომელიც არის სამხრივი, ეს არის უკრაინა, საქართველო, მოლდოვის ერთობლივი დეკლარაცია, რომელშიც ასახულია ჩვენი ხედვა, თუ რა უნდა გაკეთდეს ევროპული ინტეგრაციის პროცესებთან დაკავშირებით იმ სამ ქვეყანასთან მიმართებაში, რომლებიც უფრო მეტ სწრაფვას ავლენენ ევროკავშირში ინტეგრაციის მიმართულებით. ასე რომ ფიქრობ, ეს არის საინტერესო ინიციატივა და მოლოდინი გვაქვს, რომ ევროკავშირის მხრიდანაც იქნება ადეკვატური რეაგირება.